გადაცემას უკვე ვაგრძელებთ სტუმრებთან ერთად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემით. რა მნიშვნელობა აქვს სოციალური ინკლუზიის ცენტრს, რომელიც ამბროლაურში იხსნება? ორგანიზაცია ერთად რეალური ცვლილებებისთვის უკვე ბევრი წელია. სხვადასხვა რეგიონში მსგავს ცენტრებს აფუძნებს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სხვადასხვა სერვისს თავაზობს. ჩვენი სტუმრები არიან ამ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე ნანა ლომაძე და გაეროს განვითარების პროგრამის ექსპერტი შშმ პირთა უფლებების კუთხით რუსუდან კოხაძე. დილამშვიდობის და მოგესალმებით ნანა, სანამ დავიწყებთ უშუალოდ ამბროლაურის ცენტრზე საუბარს, მანამდე თქვენს ორგანიზაციაზე საუბრით დავიწყოთ, იმიტომ რომ თქვენს ანგარიშზე არაერთი ცენტრია, ხო? სხვადასხვა მიმართულებები არის, საკვირაო სკოლები არის, ცენტრები, სადაც ყოველდღურად დადიან ადამიანები. როგორ დაიწყო ყველაფერი და როგორ მოხვედით დღემდე? იცით, ეს ისეთი, როგორ გითხრათ, ეს არის ისტორია, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან მიყვარს, როცა ამაზე საუბრობს. ის რომ ჩვენი ორგანიზაცია რეგიონებში მოღვაწეობს და ქმნის სერვისებს, არის ქალბატონი, ამერიკელი ქალბატონის მშვიდობის კორპუსის მოხალისის ქალბატონ რუთა გასაბიანკას დამსახურება, რომელმაც მითხრა, რომ იცით რა, მოდი დროა რომ მოვწყდეთ თბილისს და იქნებ ნახოთ რა ხდება რეგიონებში. როგორც კი გავედი და ვნახე, პირველი იყო ეს ბორჯომი, ვნახე თუ რამდენად საჭირო იყო რომ ექსპერტული, ესე ვთქვათ, გამოცდილება გადაგეტანა რეგიონში და დახმარებოდი რეგიონს. ესე ვთქვათ, დაუფიქრებლად დავტოვე თბილისი და ეხლა ჩვენ უკვე არაერთი კარგი ხარისხიანი სერვისის მიწოდებული. თუნდაც ბორჯომში საკმაოდ დიდი ცენტრია, მრავალფუნქციური, ხო, ბევრი მიმართულების. მესტი ალბათ უნდა გამოვყოთ, სადაც მაღალმთიანი რეგიონი არის და ალბათ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს იქ მსგავს ცენტრს. დიახ, იმიტომ რომ მინდა აღვნიშნო, რომ პირველად როდესაც დავიწყეთ საერთო საუბარი, რომ მესტიაში შეგვექმნა ცენტრი, რომელიც ახლა ჩვენი ასგარდაცული მეგობრის კახაფალიანი სახელს ატარებს, ცოტა გაოცებულები გვიყურებდნენ, იმიტომ რომ ეს არ იყო ის ჩვეულებრივი რამ, რაც შეიძლება რომ ესტიაში ვიღაცას გაეკეთებინა, მაგრამ ჩვენ ეს შევძელით, სიტყვა რომელიც მივეცით ჩვენს მეგობარს შევასრულეთ და ახლა გვაქვს ძალიან კარგი, როგორ გითხრათ, კარგი კადრები დაკომპლექტებული, კარგი ინფრასტრუქტურით გამართული და ვიზრდებით და კიდევ და კიდევ ამატებთ სერვისს. თავარი ეს არის. კალტონ როსტად, ნუ მნიშვნელობა რო ძალიან დიდია რეგიონებში მსგავსი ცენტრების, ალბათ ეს ხო არცაა განსახილველი თემა, მაგრამ რა მიმართულებებს აერთიანებს? რამდენად არის ის ყველაფერი, რაც საჭიროა და დღეს ვთქვათ რა მდგომარეობაშია ეს ცენტრები და რამდენად მნიშვნელოვან როლს ასრულებს? პირველ რიგში დავიწყებ მადლობით, რომ მოგვიწვიეთ და ამ თემაზე საუბრის საშუალება მოგვეცით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მედია სწორი აქცენტები გააკეთო სამ საკითხზე და მაქსიმალურად გაშუქდეს ასეთი ინიციატივები. მინდა გითხრათ, რომ გაეროს განვითარების პროგრამა უკვე 10 წელზე მეტია ძალიან აქტიურად მუშაობს საქართველოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მიმართულებით და ჩვენმა გამოცდილებამ გვაჩვენა წინა წლების, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონში მსგავსი ინიციატივების მხარდაჭერა, რადგან იქ არის საკმაოდ დიდი დეფიციტი მსგავსი მხარდამჭერი სერვისების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ. შესაბამისად, ჩვენ როდესაც ამზე ფიქრი დავიწყეთ, რა საკვირველია, მოვიძიეთ სანდო პარტნიორი, ქალბატონი ნანა და მისი ორგანიზაცია, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს ასეთი მხარდამჭერი სერვისების აწყობისა რეგიონებში და ჩავთვალეთ, რომ ეს უნდა ყოფილიყო არსობრივად განსხვავებული აქამდე არსებული სერვისებისა, რომ არ ყოფილიყო მხოლოდ ინსტიტუციის მსგავსი ან რეაბილიტაციაზე ორიენტირებული, არამედ ეს ყოფილიყო სივრცე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის, რომლებიც უმეტეს დროს, რა თქმა უნდა, სახლში ატარებენ დასაქმების შესაძლებლობების და ყოველგვარი სოციალური აქტივობების გარეშე და მათ უნდა ქონოდათ სივრცე იმისთვის, რომ ქონოდათ სოციალური ღონისძიებები, შეხვედრები, რა თქმა უნდა, რეაბილიტაციის კომპონენტიც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს მათთვის აუცილებელი არის აქტიურობისთვის, ასევე დასაქმების მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ცენტრი დაეხმაროს მათ უნარების განვითარებაში, დასაქმების ადგილების მოძიებაში და ზოგადად ეს იყოს სივრცე, სადაც მათ შეეძლებათ მისვლა, კონსულტაციის გავლა იმ მნიშვნელოვან თემებზე, რაც მათთვის არის მნიშვნელოვანი და ასევე შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს გაუზიარონ საკუთარი გამოცდილება. ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალბატონმა ნანა პროცესში ჩართო ისეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, რომელსაც უფრო მეტი გამოცდილება აქვთ, უკვე უფრო ცნობადებიც არიან საზოგადოებისთვის და ისინი გაუზიარებენ თავის გამოცდილებას ამბროლაურში მცხოვრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს. ჩვენ ამბროლაური ავირჩიეთ იმიტომ, რომ ის გახლავთ მაღალმთიანი რეგიონი და იმიტომაც, რომ აქ ასეთი სერვისები არ იყო აქამდე ხელმისაწვდომი და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ამბროლაურის მუნიციპალიტეტს იმ ხარდაჭერისთვის და მზაობისთვის, ინტერესისთვის, რაც გამოხატეს ამ პროექტის მიმართ, იმიტომ რომ ესეც არ არის ხოლმე ხშირად ასეთი მოვლენა
და ამიტომ ვფიქრობთ რომ ძალიან დიდი იმედებს ვამყარებთ ამ პროექტზე, ვამაყობთ და ვფიქრობთ რომ მისი წარმატების შემთხვევაში ის გავრცელდება საქართველოს სხვა რეგიონებში. და თუნდაც მუნიციპალიტეტებისთვის კარგი მაგალითი იქნება ამბროლაურის და არა მარტო ამბროლაურის სხვა რეგიონების მაგალითიც, ხო? თვითონ შეზღუდულობის ხოლმე პირების მხრიდან რამდენად არის ეს რაღაც მზაობა და რამდენად არის ჩართულობა და რამდენად არის შედეგები რა შედეგებამდე მიხვედით? ჩვენთვის სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი რომ შედეგები მივიღოთ. მე ყოველთვის ვამბობ რომ ინკლუზიაზე როცა არის საუბარი, ჩემთვის ეს არის ჯანსაღი ინკლუზია, ჯანსაღი ინტეგრაცია და რატო ვეძახი ამას ჯანსაღს, რომ ეს უნდა იყოს სწორედ იმისი გამოძახილი, რომ ეს ნამდვილად ესია. მე ვერ წარმომიდგენია თუ როგორ შეიძლება გათვალოს სერვისი ან რაიმე აქტივობა ისე, რომ შედეგზე უკვე ფაქტიურად არ ფიქრობდეთ. პირველი რაც მინდა რომ ამბროლაურზე ვთქვა, რომ არის ძალიან დიდი მოლოდინი. ჩვენ ხა ჯერჯერობით ვერ წარმოვადგენთ სურათები, იმიტომ რომ ეს ფიქრობთ რომ გასწრის შემდგომ ესეთი შეთანხმება გვაქვს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ აი როგორი ფუსფუსი და როგორი მზადება და აი მესიჯები რომ მე აქ ბევრი მეგობარი მეყოლება, მესიჯი იმისი რომ იცი რა ჩვენ ერთად წავიკითხავთ, მესიჯები იმისი რომ მე უნარებს განვავითარებ და ეს არის ჩემთვის ყველაზე მთავარი რომ ეს ადამიანები თავის თავს ხედავდნენ არა მარტო ეხლა არამედ მომავალში რომ ისინი უკვე რას შედეგებზე გავლენ. ამიტომაც აი როგორც გავატონა რუსუდანმა აღნიშნა, ამიტომ მოვიფიქრეთ რომ წარმატებული მაგალითები გვეჩვენებინა რომ ამ ადამიანებმა კიდევ უფრო გაიაზრონ რომ რამდენად შესაძლებელია იმ შედეგების მიღწევა, რომელზეც შეიძლება გუშინ ამაზე კაც კი უფიქრია. ის გადინება, ეს იქნება დასაქმების სურვილის თუ სერვისის მიღების სურვილის მხრივ. ამიტომაც ერთი მხრივ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ამაზეც იფიქროს, ეს კი მრავალ მხრივ დატვირთული არის ჩვენი ფიქრი იმაზე, თუ აი რა უნდა გაკეთდეს რეგიონში, არა მხოლოდ ერთი კომპონენტი, არამედ რაღაც ეს არის ჯაჭვული რეაქცია. და მე არ შემიძლია, რომ აი როგორც უსუდანოთა არ აღნიშნო, რომ ძალიან დიდი წვლილია იმისი, რომ ჩვენ რამდენად გვიდგას გვერდით ადგილობრივი თვითმმართველობა და თუნდაც ცენტრალურ დონეზე როგორი მხარდაჭერა გვაქვს, თუ არა ეს მხარდაჭერა და დონორები, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ შევძლებდით იმას, რასაც შევძლებთ და პლუს ის, რომ გარემოც მოყვოს ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ქალთან როსთან, რამდენი რეგიონია დაახლოებით, ვთქვათ, მსგავს პროექტებში ჩართული დღეს საქართველოში და კიდევ ალბათ გასაკეთებელი ბევრი რჩება, ხო, განსაკუთრებული აქცენტები, ვთქვათ, რა მიმართულებით უნდა დაისვას? დიახ, როგორც მოგახსენეთ, ეს არის საპილოტე პროექტი ჩვენ შემთხვევაში, აი სწორედ სოციალური ინკლუზიის ცენტრი, როგორც ასეთი, სხვაგან არ არსებობს. კონცეფცია ჩვენი შემუშავებულია, ის განსხვავდება სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის არსებული დღის ცენტრებისგან, რომლებიც მხოლოდ რეაბილიტაციის სერვისებზე არიან უმეტესად ორიენტირებული, ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ მაგალითს გავავრცელებთ სხვა რეგიონებში. რაც შეეხება ჩვენს ძირითად საქმიანობას, რომელიც უფლებების ადვოკატირებას ეხება, ამით რა თქმა უნდა ვფარავთ ყველა რეგიონს, ვეხმარებით სხვადასხვა თვითმმართველობას სოციალური სერვისების განვითარებაში. მაგალითად, ახლა ხან გვაქვს დავიწყეთ პროექტი შუახევსა და ახალციხეში, სადაც ახალი სერვისების დანერგვას უწყობთ ხელს ადგილობრივ დონეზე და რა საკვირველი არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ორგანიზაციების ადგილობრივად გაძლიერება. მათ ჭირდებათ მხარდაჭერა როგორც ხელისუფლების მხრიდან, ასევე რასაკვირველია დონორების მხრიდან, იმისთვის რომ უფრო იაქტიურონ და შეძლონ საკუთარი უფლებების ადვოკატირება. რა შეეხება ორგანიზაციას ერთად რეალური ცვლილებებისთვის თქვენი გეგმები? დარწმუნებული ვარ ამბროლაურზე არ გაჩერდებით, ხო? რა არის გეგმაში? ესე იგი ჩვენთვის უმთავრესი რაზე ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის ფიქრობს და რითიც ესე ვთქვათ ხელმძღვანელოთ, ეს არის ძლიერი რეგიონები.
ამიტომაც რა თქმა უნდა ამბროლაურზე არ ჩერდები, შემდგომი არის ბაღდადის მუნიციპალიტეტი. Და ვფიქრობთ, რომ სულ მალე შევძლებთ აი დასახული მიზნების განხორციელებას, რაც ძალიან კარგი. გისურვებს წარმატებებს. ვიხარია, რომ ამ მიღწევებზე ქონდა შესაძლებლობა. ნაწილობრივ მაინც გვესაუბრა დღეს ჩვენს ეთერში და არაერთხელ რა თქმა უნდა ამ თემას დიდი სიამოვნებით დავთმობთ ეთერს. დაგემთხვევით საუკეთესო სურვილებს. დიდი მადლობა.